საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დღეს 5 სექტემბერს ვიმყოფებოდი ჩემს ამ ხარდამჭერებთან ერთად სოფელ კავწისხევში, სადაც გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებული ციტუშკები. Მოგზაურები იყვნენ სპეციალურად ინსტრუქტაჟი ჰქონდათ გავლილი, რა დროსაც მე მივიდოდი, ამ დროს უნდა გამოჩენილი იყვნენ ისინი იმ ადგილზე, სადაც მე უნდა ჩამეტარებინა ჩვენს ამორჩეველთა და ზოგადად საზოგადოებასთან შეხვედრა. Რა დროსაც ეს ახალგაზრდა აგრესიულად იყო განწყობილი და გადმოვიდნენ ფიზიკურ სიტყვებს შეურაცხყოფებზე, გინებაზე გადმოვიდნენ. Და გაიძახოდა, არ ვიცი რომელი მათგან და მათგან გაიძახოდნენ ესეც, რომ დატოვეთ კავთისხევი, ეს ხიზანიშვილის სოფელია. ხიზანიშვილი მოიხსენებათ არის ქართული ოცნების თავმჯდომარე კასპის რაიონული ორგანიზაციის, ასევე კასპის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეა. Ჩვენ შევაცადეთ, რომ მსგავსი პროვოკაცია არ გვერდებინა თავიდან, ჩვენ მოუწოდეთ ამ პროვოკატორებს, ამ ციტუშკებს, რომ დაეტოვებინათ მიმდებარე ტერიტორია და ჩვენ გაგვეგრძელებინათ და მოეცათ მუშაობის საშუალება, რაზეც პირიქით უფრო ღიზიანდებოდნენ და მივიღეთ გადაწყვეტილება ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩვენ ჩაგვეშალა და გადაგვედო სხვა დროს ეს შეხვედრა, დაგვეტოვებინა კავცხევი, რადგან იქ ფიზიკურ დაპირისპირებაში არ გადაზდილიყო და კორცხელი ორი არ განმეორებულიყო სოფელ კავცხევში.